ვიცი რომ ვარ წარმოშობით უკრაინელი. ახლა განსაკუთრებით მიამაყვება. Მაგრამ აი რო ვთქვა რომ აი მე ვარ უკრაინელი რაღაც ესე სულით ხორცით ვერა. იმიტომ რომ ჩემამდე თავებები საქართველოში გაიზარდნენ აქაურ გარემოში და ფაქტობრივად ასიმილირდნენ. Ეს ადგილი არის ჩემი წინაპრების მარტინენკოთა გვარის საცხოვრებელი ადგილი, მხოლოდ და მხოლოდ მარტინენკოების გვარი სახლობდა ამ სოფელში და დაახლოებით ეს იყო 30 კომლამდე, ყველა აბსოლუტურად ეთნიკურად იყო უკრაინელი და უკრაინული გვარის და ისინი ცხოვრობდნენ აქ 1944 წლამდე, სანამ გადაასახლებდნენ შემდგომ უკვე ზემო სხვილიში და შემდგომ მე იქიდან აწყურში. ჩვენ ხვალ უნდა დავიწყოთ ჩვენი წარსული. ეხლა შესაძლებელია მე ამ პოლტავაში ყოფილიყავი, ან ჩერნიგოვში, ან კიევში, სადღაც ესე ადგილზე მეცხოვრა, ხო? და იმ მოვლენების ეპიცენტრში ყოფილიყავი. მაქვს რაღაცა გარკვეული მუხტი ეხლა, რაღაცა ესეთი, რომელიც უფრო მეტ ჟინს მაძლევს, რომ აი მათ უგულ შემატკივრო. ძალიან დიდათ უფრო და გამარჯვება ვუსურვა და დარწმუნებული ვარ გამარჯვებენ, უკვე გამარჯვებულები არიან მიუხედავად ბევრი დანაკარგისა. აკვარემისთვის რომ ჩემი მხარდაჭერა გამოხატო, აი ძალიან ელემენტარული ქცევით მე ჩავაბარო სისხლი უკრაინელი ადამიანებისთვის, უკრაინაში მებრძოლი ადამიანებისთვის და აი ამით გამოხატო ჩემი ძალიან მცირე მხარდაჭერა. მეუღლე მყავს უკრაინის წარმოშობით უკრაინელი, რომლის ისტორიული სამშობლო არის უკრაინა და მე სამი შვილი გავზარდე, სამი მარტინენკო, ასე რომ ჩემთვის ემოციურადაც ძალიან რთულია ამ თემაზე ვილაპარაკო ორივე კუთხით. მე ვამბობ ხოლმე, რომ აი ჩვენ ხო უკრაინაში ცხოვრობდით და გადმოსახლდით აქ და აი ამ საქართველომ და უკრაინამ გაიზიარა ერთი ეგივე ბედი. აი ამ ისტორიის განმავლობაში, იმიტომ რომ აი ეს რუსეთი არის ჩვენთვის თანდევი რაღაცა სიმსივნე, რომელიც არ მოგშორდა. მიზანი ჩამოსახლებისა იყო ბორჯომის ხეობისა და აბასრუნის კურორტ აბასრუნის რუსიფიკაცია. მოხდა პირიქით, რომ ვაჟებმა შეირთეს ქართველი გოგონები, ცოლება და თავის დავაცხადია, შეიქმნა ქართულ-უკრაინული ოჯახები. ენა ამ მოსახლეობა, ჩამოსახლებულ მოსახლეობა მიიღო ქართული ენა. ვოთ უკვე მშობლიური ენა. და დღესაც ქართულ ენაზე მეტყველებენ. შესაერთავად მიიღო ქართველმა ხალხმა უკრაინელი ხალხი, ჩაიხურდა, ოეფერა. დღესაც ასიგრძელდება აი ამ სოფელში შეხედო თითქმის ყოველი მეოთხე, მეხუთე ოჯახი მარტინეკოს ოჯახია. გვარი არ შეუცვლიათ არავის ხოთაშორის. სვათოში იყო კომუნისტები თუ დაძალება. მე პირადად მაძალებდნენ მაგალითად, რომ შემეცვალა გვარი, ქართული გვარი და სამსახურებელი წისვლით რაღაცა ეცნარა. რატო უნდა განვერიდო მე ჩემ გვარ, ჩემ ხა, ჩემ ნათესავებს და იქ ხომ მერე ბევრი რამე იკარგება, ახლა წინას რო გაიხედო უკვე ბევრი ხერხულება შექმნიდა მერე ეს. პრობლემას არ ვიქცევ ჩვენი გვარი. ქართველმა ხალხმა მიიღო ჩვენი გვარი, ჩვეულებრივად ლამაზი და ახაც ასე გრძელდება. აქ ახლა ცხოვრობს სოფელში 64 ოჯახი, მარტინეკოს ოჯახი. ეს ხალხი არის ძალიან განსაკუთრებული ხალხი, მშრომელები, ერთგულები და დღესაც ფაქტია, რომ გამოჩნდა, რომ საკმაოდ აქტიურა ამ ხალხმა და თავის მოძმე ხალხს, თავის წინაპრების მომავალთაობებს, შვილებს და შვილიშვილებს აი ამ ტრაგიკულ მომენტში დაუდგა გვერდს და უგზავნია სისხლს.